გამარჯობა, მოგესალმებით. ტრადიციულად უკრაინის დროშით ვიწყებთ გადაცემას და დღეს პარასკევია, გვაქვს კულინარიის დღე და გვინდა რომ კულინარიაშიც სოლიდარულები ვიყოთ ჩვენი მეგობარი უკრაინის და ნუცას აქვს იდეა, თუ როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, ნუცა. მეწინა ყველას არ გქონდა, რა თქმა უნდა, გადაცემა მიმდინარე მოვლენების გამო და მინდა რომ ეხლა გამოვხატო ჩემი მხარდაჭერა უკრაინელი ხალხის მიმართ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მამაციერი, ჩვენ ამაში დღეს დავწმუნდით და ალბათ მართლაც ყველაფერი რაც შეგვიძლია უნდა ერთად გავაკეთოთ. სხვანაირად ალბათ ამას არც ისტორია და არც ჩვენი შთამომავლობა არ გვაპატიებს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქი არის. რამდენიმე თვე ცხოვრობდი იქ, სწავლობდი და ძალიან მიყვარს კიევი და ძალიან მძიმე არის ამ ყველაფრის ყურება, ყოველ დღე, ღამე. მინდოდა მეც ჩემი რაღაცა პატარა, ასე ვთქვათ, პატივისცემა გამომეხატა. ეს ძალიან მარტივი კერძი არის, რასაც ჩვენ იქ ყოველ დღე სტუდენტები ძალიან სწრაფად მარტივად მომზადებდით. კარტოფილის დერუნები, ქართულად დერუნები არის, მარტივად მოსამზადებელი და არ ვიცი, ესეც რაღაცა პატარა ხარდაჭერა არის რომ ჩვენი სათქმელებს მოვამზადოთ. როგორ მზადდება? თან მარტივი მოსამზადებელი არის, ამისათვის ჩვენ გვჭირდება დაახლოებით 400-500 გრამი კარტოფილი, 1 ხახვი, გვჭირდება 1 მთლიანი კვერცხი და 1 გული, 50 გრამი ფქვილი და შემდეგ უკვე შეწვის შემდეგ ამასაც გავაერთიანებთ და ფენებში ვიყენებთ, შეგვიძლია ყველით გამოვიყენოთ ერთი ფენა და შეგვიძლია ფარში, რომელსაც წინასწარ შევაზავთ. ფენებში რა იგულისხმება კარტოფილი? თან დავიწყებ პროცესი. ხო, თან გავაკეთოთ, მაინტერესებს მართლა. რაც ჩამოთვალე ეს პროდუქტები ყველა მიყვარს. და თქვათ თუ სიტყვაზე ვეგეტარიანული ვერსია გვინდა გავაკეთოთ, შეგვიძლია პირდაპირ ყველით გავაკეთოთ და თუ უფრო მსუყე და ასე ვთქვათ ძიმე იყოს, შეგვიძლია ხორცით გამოვიყენოთ. პირველ რიგში ჩვენ წინასწარ დრო რო არ დამეკარგა, ჩვენ ეს კარტოფილი გავხეხეთ, გავწურეთ და უმი კარტოფილი გავწურეთ. თავი წყალი არ შეყო. მაგიტოა ეგეთი ფერი. ხო, ცოტა დიდხანს მოუწიათ გომა, რადგან წინასწარ გავამზადე. აქ დავამატებთ ჩვენ ეხა კვერცხს, აქ არის 1 კვერცხი და 1 გული. 1 კვერცხი როგორც იცით, შეკვრისთვის მნიშვნელოვანი ინგრედიენტია და არომატისთვისაც. გვაქვს 50 გრამი ფქვილი. მარილი აუცილებლად. გემოვნებით მწარედ შეგიძლიათ გაუკეთოთ. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს აქ შავი პილპილი. მსხვილად დავღერღავთ. ძალიან მარტივია და ძალიან სწრაფი. და ცოტა პიკანტურობისთვის წითელ დაღერღილ წიწაკასაც დაუმატებთ. ამას კარგად გადაურევ ახლა ამასას. და რაც თავარი არის, ეს მასა შეგვიძლია მარცივარში 1-2 დღე შევინახოთ და თქვათ გამოყენების წინ ჩვეულებრივად შევურიოთ ისე ყველი ან ხორცი, ხორცის ფარში და ისე მომამზადოთ. შეგიძლიათ ფორმებიც მიცეთ და ისე შეინახოთ, თქვათ გაყინოთ და წინასწარ მომამზადებული ნახევარფაბრიკატი გქონდეთ და ესეთი მარტივი კერძი არის, რაც სტუდენტებისთვის სწრაფად მოსამზადებელი იყო მაშინ. იწვება, ხო? ეს იწვება, თუმცა ამასობაში ხმე გავახურებ ტაფას. კატლეტებია ჩვენი ნაზე, უხეშად ფორმა უნდა მივცეთ და შეწვის დროს ვაკეთებთ ფენს. კი ბატონო, ეხა გახურებულ ტაფაზე დავასხავთ ზეთს. სანამ ნუცა შენი ზეთი ცხელზეთში უნდა ჩადო, ხო? აუცილებლად უნდა დაიბრაცოს. ხო, რამეში უნდა ამოავლო, თუ პირდაპირ მასევე ჩადო? პირდაპირ დავდებ გახურებულ ტაფაზე ერთ ფენას, შემდეგ ცოტა ხორცს, ერთ კოტლეტზე, ასე ვთქვათ, მეორეზე ყველს და ისევ თავზე დავაფარებ კარტოფილს და დავალოდები, როდის შეიწვება. ჩვენ ნახავთ საბოლოო შედეგს, ბევრი ვარიაციები არსებობს ამისი, დერუნების გაკეთებით. საერთოდ უკრაინული სამზარეულო ძალიან მრავალფეროვანი და ძალიან გემრიელია. ცნობილი უკრაინული ბორში, ვარენიკები, შყვარკები, რომელიც ქართულად ხიწიწია, შებრაწული სალა, რომელსაც ყველაფერს ზემოდან აყრიან და ძალიან გემრიელი ბევრი რამ აქვს. და დამავიწყდეს ბოდიში, ჩვენ გვაქვს ასევე გატარებული ხახვი, რომელსაც უკეთებთ, კი. კი ბატონო, ხახვი თავის გემოს მისცემს. მაგრამ უკრაინა არის სამზარეულო ყველაზე ბოლოშია ის რაც არის უკრაინა. უკრაინა არის ქვეყანა რომელიც არ შეიძლება რომ ერთხელ ჩახვიდე, რამოდენიმე დღე გაატარო და არ შეგიყვარდეს. ეს არის ქვეყანა სადაც ძალიან უყვართ ქართველები. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, როდესაც ქართულ სიტყვას და ქართულ საუბარს იგებენ უკრაინაში და კიევში, როგორი პატივისცემით ეპყრობიან ყველას, ვინც კი საქართველოსდან არის. Ai მე რამდენი ბევრი წლები ვცხოვრობდი და ვერაფრით ვერ ამოვხსენი ფენომენი, რა არის ჩვენი ასეთი ძალიან მჭიდრო კავშირის და ურთიერთობის საფუძველი. Ალბათ ის რომ ერთნაირად შეგვიძლია გვიყვარდეს, ერთნაირად შეგვიძლია გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს, ერთნაირად შეგვიძლია გატანა ერთმანეთის, ერთნაირად გამოვიარეთ ბევრი გასაჭირი და ბევრი რამ, რომელიც დღემდე, აი ამ დრომდე მოვიდა. მაგრამ ფაქტი ერთია, რომ დღეს უკრაინა ყველასთვის იბრძვის. ყოველ დღე იღუპებიან უკრაინელები, მშვიდობიანი მოსახლეობა, ბავშვები, რომლებსაც არაფერი დაუშავებიათ და უკრაინა მარტო, დახმარების რა თქმა უნდა მთელი მსოფლიო ეხმარება, მაგრამ ის რაც ხდება უკრაინელების თავზე, უკრაინის გადასატანია და უკრაინელები ამას ვაშკაცურად და მამაცურად აკეთებენ და არ ვიცი, მარტო მე არა ვარ ასე, სრულიად გვანცამევლივ დღეს რომ დემორალიზებული ხარ და მართლა ასე ვარ, აბსოლუტურად ვერ ვფიქრობ ვერაფერზე, ვერ ვაკეთებ ვერაფერს, არ მახსოვს სხვა არაფერი, არ გძინავს, ასე განვიცდით და ყველაზე მეტად აი მახრჩობს ჩემი უსუსურობის გრძნობა, რატომაც მგონია რომ მე რომელსაც ამდენი მაკავშირებს უკრაინასთან კიდევ მეტის გაკეთება მინდა, გარდა იმისა, რასაც ვაკეთებ აი ამ ჩემი უსუსური პოზიციებიდან სხვას ვერაფერს ვერ ვახერხებ, მაგრამ ისე როგორც ქართველები, ქართული საზოგადოება იქცევა დღეს, ესეც ნამდვილად სამაგალითოა, მე მადლობას ვუხდი ყველას, ვინც რაღაცა ერთი აგური დადო აი ამ დიდ საქმეში, იმიტომ რომ ეს კედელი და ეს აგური ჩვენც არის და ჩვენს გვიცავს აი დიდი ბოროტებისგან, რომელიც რუსეთია. ერთ წინადადებას ვეთქვი, არ ვიცი, მე ვიცი რომ ბევრი ქართველები არიან უკრაინაში, ზოგი წამოვიდა, ზოგი დარჩა, ზოგი იბრძვის და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ზოგი აქედან ჩავიდა, კი ბატონო, და პერემოგარი უკრაინულად გამარჯვება. Братья украинцы, вы обязательно переможете. Мы с вами. Слава Украине. Героям слава. მიუხედავად იმისა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მართლა ვიღუძებთ და ვიძინებთ ახალი ამბების შემოწმებით და ხანდახან მართლა გვეშინია ტელევიზორის ჩართვის და ხელში ტელეფონის აღების, რომ რამე საშინელება, მორიგი საშინელება არ გავიგოთ უკრაინიდან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ხელმისაწვდომია ეს ინფორმაცია, მაინც იმ ადამიანებისგან მოსმენილი, ვინც ეს გამოიარა პირადად, არის ალბათ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი სარწმუნოც და ალბათ ემოციურადაც ბევრად ესეთი აღსაქმელი